მე ძალიან მშურს იმათი რომ აი ბერძნების თეატრი მაინც ზნეობას აი დამხელა მნიშვნელობას ანიჭებდა თეატრ სოფოკლესთან ნახეთ აი ზნეობაზეა მე ისევ ზნეობაზე გავაკეთებდა სხვამ გააკეთო სხვა რამეზე რა ძალიან ფრთხილად აგიტაციის გარეშე აგიტაციაზე საზღვრობა აღარ შეიძლება იყოს დან დავანებოთ თავი ამ აგიტაციას ლაპარაკი სხვა რამეზეა რომ მე ჩემ თავში უნდა აღმოვაჩინო სად დავუშვი კომპრომისის ზნეობას სად მომივიდა ის შეცდომა საბედის წერო აი ჩემში უნდა ვიპოვო ჩემში და მერე სხვაში პირველ რიგში ჩემში არა ჩვენ მარტო სხვას ვაბრალებთ ყველაფერს ყველაფერში სხვა არის დამნაშავე მე კარგი ვარ ხო და ეს ცოტა კონება ჩლუნგობის შორი ახლოს არის ეს პოზიცია ასეთი და აი ეგ